მეორე დღევანდელი გამოდევნება კაცები 12.5 კილომეტრი. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ძალიან საინტერესო ეტაპი ბიატლონი, გამოდევნება მამაკაცები. Da, ვნახოთ, დღეს ძალიან საინტერესო იყო უკვე პირველი ბიატლონის დისციპლინა, რაც ვიხილეთ. Da, ლაურა დალმაიერის სრული ტრიუმფით დასრულდა ქალებს შორის გამოდევნება. ვნახოთ მამაკაცებში როგორ განვითარდება მოვლენები. Მთავარი ფავორიტი მაინც არის მარტინ ფურკადი, რომელიც 22 წამს აგებს პაიფერთან, არნ პაიფერთან, რომელმაც მოიგო სპრინტის დისციპლინა და დაიწყო ფაიფები ტრასაზეა. მას მიყვა მიხაილ კრჩმარი, ვერცხლის პრიზიორი სპრინტის, მესამე პრიზიორი დომინიკ ვინდიში. ლიდერიდან ერთ წუთში არის 27 სპორტსმენი. Ну, 22-ი არის სიმონ ედერი, ავსტრიელი, რომელიც ლიდერს ჩამორჩება წუთითა და 3 წამით. ესეც პირველი სული. ძალიან საინტერესო პირველი სასროლო პოზიცია. არ პაიფერი იქნება პირველი და შემდეგ მას მოყვებიან ქჩმარი, ვინდიში, ებერჰარტი, ბიონტეგარდი, დოლი, შემპი და მარტინ ფურკადიც იქვეა. მივიდა პაიფერი. ფურკადი მეორე მოვიდა საქსოლეთზე და გვერდზე ამოუდგა. პაიფერმა დაიწყო, მან მოარტყა პირველი, ფურკად მოუპასუხა. ჩმარმა აცილა პირველი, პაიფერი წინ ადგა. 3-2-ა ფურკას თუ შევადარებ და ებერჰარტი წავიდა უკვე ძალიან სწრაფად ისროლა და გავიდა დისტანციაზე. ეს არის ავსტრიელი სპორტსმენი, რომელიც მეოთხე ადგილზე იყო სპრინტში. ძალიან საინტერესო ორთა ბრძოლა გველოდება წინ. ჯერჯერობით ნურთულია. რამენაირი პროგნოზის გაკეთება თავი უნდა შევიკავოთ. კიდევ რამდენიმე მსოფლიო ჩემპიონი არის სხვადასხვა წლების. ჩვენ სენზე გითხავით, ის ოლიმპიური ჩემპიონი, აქვეა დომინიკ ლანდერტინგევი, რომელიც ერთ წუთში იყო თუ არ ვშდები. ძლიერი ჩეხი მორავეცი, რომელიც სოჩი მეორე ადგილი აიღო, ასევე ამერიკელი ლაველ ბეილი. პაიფერი შვედის სებასტიან სამუელსონია 6-ეულში. ფაიფერმა დაიწყო ისევე როგორც წინას როლაზე. ებერჰარტი კვალში უდგას. 3-3 ჩამოიღო ორივე. აი პირველი ებერჰარტმა და ფაიფერის ბოლოს როლა ის დისტანციაზე უკვე ებერჰარტი ეწრაზეა წასული დოლიც პაიფერი. ძალიან ზუსტად ესურის და საკმაოდ კარგი ტემპითაც ფაიფერი შევიდა ეს მესამე ადგილზე სებასტიან სამუელსონი. აი საინტერესო, მე 14 ადგილზე არის, ძალიან საინტერესო. პაიფერია პირველი. აბა მივადავნო თვალყური. ვიღაცა მარცხი. პაიფერმა აცილა პირველივე გასროლა და დავით ჯერჯერობით ერთი. დაიწყო ფურკადმაც. დავე ბიოს აქ 2, ლესებს აქ 2, ბიომა აცილა, 3 აქ ფურკად ჩამოღებული, მე-4 და ფურკადი გახდება ლიდერი როგორც ჩანს. აი ზუსტია მარტინ ფურკადი და წინ არის ბოლო გადამწყვეტი სასროლო პოზიცია. კიდევ ერთხელ თქვათ, კომფორტული უპირატესობა აქვს მარტინ ფურკადს, თუმცა ყველაფერი შეიძლება მოხდეს. ანუ იმ 7-ეულიდან რომელიც პირველი მივიდა მესამე სროლაში, შემოგვჩა 5 კაცი: ფურკადი, ფაიფერი, ბიო, სამუელსონი. შუალედი 9.5 კილომეტრი, ანუ 500 მეტრი ბოლო სროლამდე, მე-4 სროლამდე. მარტინ ფურკადი. ეს კი მისი მდევრები, არ ფაიფერი, აქვეა. ბრავო, ფინალეა. ოლიმპიური ჩემპიონი. შეუძლია ახედავდეთ როშა დაიჭიროს და ის წავიდეს და ეხა სერიოზული ბრძოლა გველის ჩვენ მეორე მესამე ადგილებისთვის. დაიწყო სამუელსონმა და აყვა მას დოლი. წავიდა სამუელსონი, აი ძალიან საინტერესო დუელი. კარგად შეუტია სამუელსონმა. ცოტი მაღმართის ბოლო 3 მეტრზე. აი ფურკადი დაიჭირა უკვე დროშა. ტრიუმფალური სვლა ფინიშისკენ. მარტინ ფურკადი
და მე მგონი სამუელსონმა გადაასწრო დო სამუელსონი შემოდის და წარეთქოდა რომ ის ინარდეგის გაწევას აპირებს არა დანებდა ანუ 12 ნახევარი კილომეტრი გამოდევნება მოიგო მარტინ ფურგადმა მეორე ადგილზეა სებასტიან სამუელსონი რაც სრული მოულოდნელობაა და მესამეზე გერმანელი ბენედიქტ დოლი ესეთია დოლი მაინც ბედნიერია დაშერდა იგი ბრინჯაოს მედალს თუმცა ბრავო სებასტიან სამუელსონს პირველი წარმატება ამ სპორტსმენის კარიერაში უდიდესი სენსაცია მოახდინა მან წინვალე ჩაატარა დღევანდელი დისციპლინა მხოლოდ ერთი აცილებული სროლა და ბრავო რა თქმა უნდა მარტინ ფურკას რომელმაც არანაირი შანსი არ დაუტოვა თავის მოწინააღმდეგეებს და გაამართლა მასზე გაცემული ავანსები 100%-ით